მე ჩემი ცხოვრების 37 წლის მანძილზე ასეთი პასუხისგებლობა არასდროს არ მიგზია, რომელსაც ვგრძნობ ეხლა თქვენს წინაშე ეროვნული კომიტეტის ორწლიანი არგარიშის წარდგენის წინ. მოგესალმებით რესპუბლიკელებო. მივესალმებით ჩვენს სტუმრებს, რომლებმაც შორი გზა გამოიარეს იმისთვის, რომ დასწრებოდნენ დღეს ჩვენს დღევანდელ ყრილობას. მივესალმები ალდეს პრეზიდენტს ბატონ ჰანს ვან ბაალენს. მივესალმები ჩვენს პარტნიორებს, ლიბერალ დემოკრატებს ბრიტანეთიდან, სახალხო პარტიას ჰოლანდიიდან. მივესალმები ჩვენს ყოველდღიურ პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართულ დიპლომატებს, რომლებიც დაესწრებიან დღეს ჩვენ ყრილობას, იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც პარტნიორები არიან ჩვენ. მივესალმები საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტს, ნაუმანის ფონდს. მოგესალმებით ყველას, თითოეულ დელეგატს. მივესალმები რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრებს, სარევიზიო კომისიას. მივესალმები თითოეულ თქვენგანს, ვინც დრო გამონახეთ და წელიწადში ორჯერ, რაც არის ჩვენი ვალდებულება, რესპუბლიკური პარტიის ზეიმის, როდესაც ჩვენ ყველა ერთმანეთს ხვდებით, გამონახეთ დრო, ჩამოხვედით და მთელი დღის განმავლობაში ვიქნებით ერთად და ვინიშნულებთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც საინტერესოა ჩვენი დელეგატებისათვის. მე მინდა განსაკუთრებულად მივესალმო თქვენთან ერთად ყველა იმ რესპუბლიკელს, რომელმაც 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებში გაიმარჯვა და დღეს ჩვენ წარმოგვადგენს მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა საკრებულოებში. მე მინდა მივესალმო აჭარის მასშტაბით ჩვენი საკრებულოს წევრებს. მინდა რომ ადგეთ, დაგვენახოთ და ყველა ერთად მოგესალმოთ. საქართველო. აჭარა. მოგესალმებით, გილოცავთ. მე მინდა მივესალმოთ ზუსტად ესევე ჩვენი საკრებულოს წევრებს გურიაში. დაგვენახეთ. საიქცეთ. მოგესალმებით ყველას. მივესალმოთ სამეგრელოს საკრებულოს წევრებს, ბევრდიხართ. იმერეთი. ავწია, კი ბატონო. კახეთი, ასევე ბევრნი ვართ საკრებულოებში. აგვენახეთ. მოგესალმებით ყველას. რაჭა-ლეჩხუმი. მოგესალმებით ყველა. ცხეთა-მთიანეთი. მოგესალმებით. გილოცავთ. ქვემო ქართლი. მოგესალმებით. შიდა ქართლი. ხათუნა, მოგესალმები, გილოცავთ გამარჯვებას. მე მგონი არავინ არ გამორჩა. სამცხე-ჯავახეთი არ თქვი. სამცხე-ჯავახეთი, მოგესალმებით ყველას და გილოცავთ. მივესალმები საკრებულოს, თბილისის საკრებულოს წევრებს, ასევე ყველას გილოცავთ ამ გამარჯვებას. ჩვენ თქვენთვის არ მოგვილოცია 2014 წლის გამარჯვება ასეთი შემადგენლობით. გილოცავთ კიდევ ერთხელ, ჩვენ დღეს მთელ საქართველოში 150-ზე მეტი საკრებულოს წევრი გვიმაგრებს ზურგს მთელ საქართველოში და 71 ძლიერი რაიონული და საქალაქო ორგანიზაცია გვაძლიერებს მთელ საქართველოში. მოგესალმებით თითოეულ თქვენგანს, ყველა ამ ორგანიზაციის თავმჯდომარეს და თქვენს გუნდს, რომელთან ერთანაც თქვენ დღეს აქ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე რა თქმა უნდა, თვითმმართველობის 2014 წლის თვითმმართველობაში გამარჯვებულებს თქვენთან ერთად განსაკუთრებით შემთხვევით არ მივსალმები ვარ. მე მახსოვს 2 წლის წინ ზუსტად 3 ნოემბერს, როდესაც ამ სცენაზე ვიდე კი, როგორც ახალარჩეული თავმჯდომარე, ოდნავ შიშნარევი ხმით მოგმართეთ და ვთქვი, რომ ჩემი და პარტიის მთავარი ამოცანა იქნებოდა 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებში წარმატების მიღწევა. ცოტა მეომიტურად კი გამომივიდა, იმიტომ რომ როგორც წესი რესპუბლიკელებს არასდროს არ გვაქვს ერთი და მთავარი ამოცანა. არ გვახასიათებს ერთ ამოცანაზე ფიქრი, ჯდელობა და მუშაობა. ჩვენ როგორც და არა იმიტომ რომ პრიორიტეტების დასახვა არ შეგვიძლია ამოცანთა სიმრავლეში მთავარი ამოცანის გამორჩევა და მიზნის არჩევა. არა, ეს იმიტომ რომ ჩვენ კომპლექსურად და ერთიანობაში ვიხილავთ ამოცანებს. ჩვენ შეგვიძლია მრავალკომპონენტიანი და მრავალუცნობიანი ამოცანების ამოხსნა. ჩვენ მართ მზად გამოწვევებისთვის, პრობლემების ანალიზისთვის, მზად ვართ თვითკრიტიკისთვის და რა თქმა უნდა შედეგების მიღწევისთვის. 2014 წლის არჩევნები იყო მასშტაბური ტესტი იმისთვის, რომ გვენახა კოალიციური ერთიანობა.
ქვენახა რას გვეთყოდა ჩვენი ამორჩეველი, რა იქნებოდა ჩვენი ამორჩეველის გზავნილი და ასევე მრავალპარტიული თვითმმართველობის რეალური ფორმირებისთვის მზაობა დაგვენახა კოალიციიდან. ტესტი კოალიციური ერთიანობის ჩვენმა კოალიციამ ჩააბარა, ჩავატარეთ ღია და თავისუფალი არჩევნები. მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ კოალიციაში არ ქონდა კოალიციური შეთანხმება, არ იყო წინასწარ განსაზღვრული თამაშის წესები, როგორ უნდა მოქცეულიყავით, როგორ უნდა ყოფილიყო მოლაპარაკებების პროცესი, თავიჩინა რიგმა პრობლემებმა და ეს ყველაზე უკეთ იცით თითოეულმა თქვენგანმა, ვინც ამ არჩევნებში მონაწილეობდით. გვახსოვს პრობლემები ეგრეთ წოდებულ ფსევდო დამოუკიდებელ კანდიდატებთან, გვახსოვს რა ზოგან ფსევდო კოალიციური შტაბები, რამაც გამოიწვია რა თქმა უნდა ბევრი სირთულე და ბევრ თქვენგანს, რომელიც უშუალოდ იბზოდით და ჩართული იყავით ამ არჩევნებში, თქვენ ზურგზე გადაიერა ამ სირთულეებმა. და ეს კიდევ ერთხელ გვაჩვენებდა, რომ ბევრი რამ იყო კოალიციაში ჯერ კიდევ მოსაგვარებელი. ამ არჩევნებმა გვაჩვენა, რომ ჩვენ არ აღმოჩნდით მზად, საკმაოდ მზად იმისთვის, რომ ადგილებზე არჩევნების შემდეგ აღმასრულებელი მთავრობის ფორმირებისას გაგვეთვალისწინებინა კოალიციურობა. ჩვენ ვნახეთ უხეში ჩარევა სპეცსამსახურების ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში. ეს იყო ყველა ის საკითხი, რაც გამოვლინდა და გამომზეურდა თვითმმართველობის არჩევნების დროს. და მესამე, თვითმმართველობის არჩევნების დროს ჩვენ ვნახეთ, რომ 2012 და 2013 წლებთან შედარებით, განსაკუთრებით 2013-დან 300,000 ნაკლები ხმა მიიღო კოალიციამ, რაც იყო გზავნილი, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ამომრჩეველი გთხოვდა კოალიციას, მოითხოვდა ჩვენთგან უფრო მეტ მუშაობას და უფრო მომზადებული, უფრო მკაფიო გზავნილებით, ერთიანი გზავნილებით წარდგომას არჩევნების წინ კოალიციის მხრიდან. ამ საკითხებზე მსჯელობა პარტიის შიგნით მალევე დაიწყო. ჩვენ დავიწყეთ და ვიყავით პირველები კოალიციაში, რესპუბლიკელები, ვინც დავიწყეთ ამაზე მსჯელობა და მოვითხოვეთ, რომ გაგვეანალიზებინა, შეგვესწავლა არჩევნების პროცესი, შედეგები და ერთიანად გადაგვეჭრა ახალი გამოწვევები, რომელიც ჩანდა ქვეყნის წინაშე. ჯერ კიდევ აგვისტოში ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა პარტიის შიგნით, მოგვიანებით უკვე კოალიციურ პარტნიორებთან და უკვე ოქტომბერში, თითოეულ თქვენგანს კარგად გახსოვთ, ოქტომბერში ჩვენ ქონდა საჯარო განცხადება პარტიის პოზიცია, სადაც ვსაუბრობდით იმ პრიორიტეტულ თემებზე, ახალი პოლიტიკური ეტაპის გამოწვევებზე, რომლებიც სხვა ბევრ მიღწევასთან ერთად, რომელიც ჰქონდა ამ ორწლიანი ერთობლივი მუშაობით კოალიციას, უნდა გვემსჯელა, უნდა დაგვენახა პირველ რიგში პარტნიორებთან ერთად, გაგვეანალიზებინა და ჩამოგვაყალიბინა ერთიანი გეგმა. ამ ჩამონათვალში მე მინდა შეგახსენოთ, იყო ხუთი პრიორიტეტი, რაზეც ვსაუბრობდით. რამდენიმე მათგანი დღესაც აქტუალურია, დღესაც დგას ჩვენს დღის წესრიგში, დღესაც ვართ ამ გზაზე, რომ მოვაგვაროთ ეს გამოწვევები. მრავალპარტიული დემოკრატიის ინსტიტუციური საფუძვლების განმტკიცება და ამისთვის აუცილებელი იყო, ამაზე ვსაუბრობდით, საარჩევნო სისტემაში ფართო კონსენსუსის მიღწევა. ჩვენ ასევე ვსაუბრობდით იმაზე, რომ ასოცირების შეთანხმების საფუძველზე ქვეყნის დემოკრატიული მოდერნიზაცია უნდა დაგვეჩქარებინა. და ეს იყო ხშირად ჩვენი მხრიდან გაჟღერებული სხვადასხვა კონფერენციებზე, სხვადასხვა შეხვედრებზე, რომ დასაჩქარებელი იყო ქვეყნის დემოკრატიული მოდერნიზაციის პროცესი. დემოკრატიული ინსტიტუტების დაჩქარებული ტემპით განვითარება, რაც გულისხმობდა იმას, რომ ხელისუფლება უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად ინსტიტუციონალიზებული, არა ადამიანზე, ადამიანის ფაქტორზე, არამედ კანონის უზენაობაზე დაფუძნებული დემოკრატიული კონსტიტუციური წესრიგის დამყარება უნდა ყოფილიყო პრიორიტეტული. ჩვენ ვსაუბრობდით კონკურენტუნარიან და სწრაფად მზარ ეკონომიკურ სისტემაზე და ამისთვის საჭირო იყო, რომ ჩვენი მთავარი ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომ გადაუდებელი სოციალური პრობლემების მოგვარების პრიორიტეტი ჩაგვენაცვლებინა ეკონომიკური ზრდით და სამუშაო ადგილების შექმნის პრიორიტეტით. ჩვენ საუბრობდით ეფექტურ სახელმწიფო მმართველობაზე, რისთვისაც აუცილებელი იყო საკადრო პოლიტიკა, დაფუძნებული იყოს კვალიფიკაციაზე, პროფესიონალიზმზე, აუცილებელი რეფორმები, გაგრძელება თვითმმართველობის რეფორმების, პროკურატურის, პოლიციისა და სპეცსამსახურების სისტემის მოწყობა ევროპული სტანდარტების შესაბამისად. ეს განსაკუთრებულად ხაზგასმული იყო ჩვენს მოთხოვნაში, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი გამოწვევა ვნახეთ თვითმმართველობის არჩევნების დროს, როცა სპეცსამსახურები ერეოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებამოსილებებში. ქვეყნის უშიშროების უზრუნველყოფა, რისთვისაც საჭიროა ნატოში ინტეგრაციის პროცესის ინტენსიფიკაცია. ახალი ეტაპის გამოწვევების წარმატებით გადასაჭრელად ჩვენ, რა თქმა უნდა, დავიწყეთ მსჯელობა თვითონ კოალიციის სისტემის დახვეწაზე. ჩვენ ვსაუბრობდით
იმაზე და დღესაც არის ეს მნიშვნელოვანი თემა, რომ კოალიციის მეტი სიმტკიცისთვის და სიძლიერისთვის აუცილებელია მისი დემოკრატიზაცია, მეტი დემოკრატია შეთანხმებებზე და დიალოგზე დაფუძნებული მიღებული გადაწყვეტილებები კოალიციური პარტნიორების მხრიდან. ყველაფერ ამის გათვალისწინებით ჩვენ შევთავაზეთ კოალიციურ პარტნიორებს და საზოგადოებასთან, საზოგადოებასაც ორი სხვადასხვა მოდელი იმისთვის, რომ დაგვეხვეწა უკეთესი, უფრო დემოკრატიული გამხდარიყო ჩვენი კოალიცია. ამისთვის ჩვენ თქვით, რომ საჭირო იყო კოალიციური შეთანხმების საფუძველზე ევროპულ კოალიციად ქცევა, სადაც ყველა პარტიას აქვს შეთანხმებული თემა, ამომრჩეველმა იცის, რომელი პარტიისგან რას უნდა ელოდოს, რა არის ის თემები, რაზეც პრინციპული იქნება პარტია თითოეული შემავალი კოალიციაში და რა იქნება ერთიანი გეგმა, პოლიტიკური დოკუმენტი პარტიის. ან მეორე მოდელი კოალიციის, როდესაც მასში შემავალ პარტიებს აქვს თავისუფლება საკუთარი იდეოლოგიის მიხედვით პოზიციონირებდნენ და ასევე განსხვავებულ აზრსაც აფიქსირებდნენ კოალიციაში. ჩვენი ყველას მოთხოვნა იყო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენი კოალიციის გამართული მუშაობის ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენი ყველა ნაბიჯი ამ მოთხოვნების შემდეგ, ამ თემების შემდეგ იყო თანმიმდევრული. ყველას გვახსოვს, მალევე პარლამენტში დაიწყო ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონის განხილვა, სადაც ფრაქცია რესპუბლიკელებს ჰქონდა საკუთარი განსხვავებული ალტერნატიული კანონპროექტი. მაშინ რა თქმა უნდა, ამან გამოიწვია სხვადასხვაობა, გაუგებრობა კიდეც, სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ არ გვაქვს კონკრეტული შეთანხმებები კოალიციაში, თუ რატომ უნდა არსებობდეს უმრავლესობაში კოალიციის წარმომადგენლებს შორის ორი სხვადასხვა კანონპროექტი. ამაზე განმარტებების გაკეთებას მოგვიწია და შეგახსენებთ პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლას საპარლამენტო ტრიბუნიდან ფრაქციის სახელით, სადაც მან შეახსენა კოალიციურ პარტნიორებს, რომ სწორედ ამ მიმართულებით ერთი წელი იყო დარჩენილი ამ რეფორმების განსახორციელებად. მან თქვა, რომ სპეცსამსახურები არ ჭირდება კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად, შეკითხვები არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვინმეს ვასუსტებთ, პირიქით, შეკითხვები ჩვენ ვაძლიერებთ ქართულ სახელმწიფოს და ვაძლიერებთ ერთმანეთს. ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა და ნაბიჯების გადათქმა. ყველა ჩვენი გზავნილი იყო თანმიმდევრული. ჩვენი ქვეყნის წარმატების საწინდარია დემოკრატიული მოდერნიზაცია, რომლის ხერხემალია სამოქალაქო საზოგადოება და არა შედეგან საქმეთა სამინისტრო და სპეცსამსახურები. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გზავნილი ჩვენი პარტიული კონფერენციიდან 7 დეკემბერს. დემოკრატიული მოდერნიზაცია, ევროპული არჩევანია. საქართველოს ევროპული არჩევანის გზა ქვეყანაში ძლიერ დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაზე გადის. ამავე კონფერენციაზე ჩვენ მისაუბრებთ კოალიციურ მართველობაზე. კოალიციურობა ნიშნავს კოალიციურ მართველობას იმ ძირითადი კომპონენტებით, როგორიცაა კოალიციური შეთანხმება, კოალიციის შიგნით კონფლიქტის რეზოლუციის მექანიზმები, კოალიციაში ხმის მიცემის რეგულაციები, პასუხისმგებლობის გადანაწილება, საკადოცრულებებზე მიღებული გადაწყვეტილების წესი, პოლიტიკის განსაზღვრები, კოალიციური დოკუმენტები. ჩვენ 2014 წლის ბოლოს და დღეს 2015 წლის ბოლოს ვაცხადებთ, რომ რესპუბლიკური პარტია მზად არის კოალიციური შეთანხმებისთვის და ეს უნდა მოხდეს არჩევნებამდე. არჩევნებამდე კოალიციაში უნდა ვიცოდეთ, რომელ პარტიას რა უნდა მოვცხოვოთ, რა თემებზე ვიქნებით შეთანხმებული. ყველა ჩვენი ეს გზავნილი პოზიცია, მოთხოვნა იყო და არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზულად ვუდგებით ხელისუფლებაში ყოფნას, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზულად ვუდგებით აღებულ პასუხისმგებლობას, პასუხისმგებლობით ვეკიდებით ძალაუფლების გადანაწილებას ჩვენი ხალხის და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ ვისწავლეთ, რომ ხელისუფლებაში ყოფნა არის ძალიან რთული, მაგრამ ეს ღირს, თუ ჩვენ მოვიტანთ ცვლილებებს, პროგრესს და განვითარებას ჩვენ ქვეყანას. მაგრამ ჩვენ საზოგადოებისგან, ჩვენ საზოგადოებაში პოლიტიკური პარტიები ვერ ვსარგებლობთ მაღალი ნდობით სხვადასხვა ჯგუფებიდან, ახალგაზრდებიდან. შესაძლებელი ერთ-ერთი მიზეზი იყოს ის, რომ პოლიტიკოსები ხშირად ნაკლებად ფაქტებზე ნაკლებად დაფუძნებულ დაპირებებს გავსცემთ, ხშირად უსაფუძვლო დაპირებებს გავსცემთ და ხშირად ჩვენი საზოგადოებისთვის მიუღებელია პოლიტიკური ოპონირების ის ფორმები, რომელსაც ის აკვირდება. ანუ ჩვენშიც უნდა ვეძებოთ პრობლემები და ჩვენ თავადაც უნდა ვეცადოთ, რომ ამ მრჩეველთან ვიყოთ გულწრფელი, კაფიო გზავნილებით
და ვესაუბროთ იმაზე, რაც მისთვის საინტერესოა და რა კითხვებიც მას უჩნდება. ჩვენ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ბევრ კონსენსუსზე მოგვიწია წასვლა, რამაც კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი ერთგული ამომრჩეველი გააწმილა კიდეც. მე მინდა მიმართო ჩვენ ერთგულ ამომრჩეველს, რომელიც ითხოვს ჩვენგან მეტ სიმკაცრეს, მეტ პრინციპულობას, ყველა ჩვენი რესურსის ამ დახარჯვას იმისთვის, რომ მიზანს მივახციოთ. ისინი ითხოვენ საჯარო კრიტიკასაც და მინდა უთხრამათ, რომ ჩვენ ასეც ვიქცეოდით, ვიყავით კრიტიკულები, მაგრამ ხშირად ჩვენ ვერ ვიყავით კრიტიკებული, ან არ ვიყავით კრიტიკულები. და ეს სწორედ განპირობებულია იმით, რომ იმ პასუხისგებლობის ფონზე, რომელიც ავიღეთ 2012 წლის კოალიციური მართველობისთვის, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იმ პრიორიტეტებიდან, რაც პრიორიტეტების გვაქვს დასაღული, ხშირად ჩვენ გვიწევდა კომპრომისებზე წასვლა, რაც შესაძლებელია არ იყო კაფიოდ ახსნილი, კაფიო გზავნილებით მიტანილი, კარგი კომუნიკაციით მიტანილი ჩვენს ერთგულ ამომრჩევლამდე. მე მინდა მათ ვუთხრა, თუ ისინი ჩვენსგან ითხოვდნენ მეტ პრინციპულობას, მაგალითად ისეთ საკითხებზე, როგორიც არის თვითმმართველობის რეფორმისთვის, რეფორმის დროს უფრო მეტი პრინციპულობა, უფრო მეტი აქტიურობა, მაგალითად არც ისე დიდი ხნის წინ წამების კადრების კიდევ ერთხელ საჯარო გამოქვეყნების დროს, მერტ მხარდაჭერას რაიონებში, ეკონომიკურ პრობლემებზე უფრო მეტ გზავნილს ჩვენგან, სწრაფ ცვლილებას საარჩევნო კოდექსში. მე მინდა მივმართო მათ და შევახსენონ, რომ კოალიციური თანამშრომლობა ნიშნავს დიალოგს, ურთიერთშეთანხმებებს, კონსენსუსს, კომპრომისსაც. სწორედ ასეთი თანამშრომლობის შედეგია დღეს გრძელვადიანი საარჩევნო რეფორმა. ჩვენი ძალისხმევით ეს პროცესი გახდა ორეტაპიანი. გავაუმჯობესეთ არსებული სისტემა დღეს და დღესვე შევხვდით, რომ ის იქნება სრულყოფილი მომავალში და ეს საკითხი შეიძლება სწორედ იმ მიმართულებით წავიდეთ, რომელსაც ჩვენ გვძელა. წლების მანძილზე რესპუბლიკელების პოზიცია იყო რეგიონალ პროპორციული სია, ჩვენ არ შეგვიცვლია პოზიცია, მაგრამ ჩვენ გვაქვს უნარი ჩვენი პარტნიორებთან ერთად ვიმსჯელოთ ამაზე და თემა მივახციოთ მშელობით უფრო ფართო კონსენსუსს, ვიდრე ამას ელოდებოდით თქვენ ჩვენი ერთგული ამომრჩევლებით. დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, ადამიანის უფლებების უპირობო დაცვა, ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომლის მიღებითაც 2014 წელს საფუძველი ჩაუყარეთ სწორედ იმ პოზიტიურ განწყობებს და მოლოდინებს, რომელიც დღეს არსებობს საზოგადოებაში ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით. პროკურატურის, პოლიციისა და სპეცსამსახურების სისტემის ევროპული სტანდარტების შესაბამისად მოწყობისკენ სვლა ჩვენ ნაბიჯები გადავდგით ამ მიმართველობით. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. აი ეს ყველაფერი უნდა ჩამოუთვალოთ იმ ადამიანებს, რომლებსაც უჩნდებათ კითხვა და გეკითხებიან, რას აკეთებენ რესპუბლიკელები, რა წვლილი შეაქვთ მათ ქვეყნის განვითარებაში, როცა ისინი ხელისუფლებაში არიან. კოალიციაში ყოფნით ჩვენ ვაძლიერებთ კოალიციას იმისთვის, რომ ერთად უფრო სწრაფი ტემპით და ეფექტურად განვიხარჯოთ ყველა აუცილებელი რეფორმა, გავაძრიოთ დემოკრატიული ინსტიტუტები ქვეყანაში. ჩვენ ვართ სანდო და კვალიფიციური პარტნიორი დღეს. ამის შედეგია აღმასრულებელ ხელისუფლებაში რესპუბლიკელების პასუხისმგებლობის გაზრდა. ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება, ჩვენი სათავაზებით და პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით დღეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში პაატა ზაქარიაშვილთან ერთად მინისტრები არიან გიგლა აგულაშვილი და თინა ხიდაშელი. ეს იყო უდიდესი რისკი და უდიდესი პასუხისმგებლობა, მაგრამ ჩვენ მზად ვიყავით პასუხისმგებლობისთვის, ჩვენ მზად ვართ დღესაც პასუხისმგებლობის თვის მზადვართ მეტი რესპუბლიკელისთვის ხელისუფლებაში, მაგრამ ამასთან ერთად კაფიოთ უნდა განვაცხადოთ, რომ ჩვენ კოალიციური შეთანხმების და თანაპასუხისმგებლობას ვითხოვთ. გვაქვს მრავალპარტიული პარლამენტი, გვაქვს მრავალპარტიული კოალიციური მართლობები ადგილებზე, თუმცა უფრო მეტი კოალიციურება საჭირო ადგილობრივ თვითმმართველობაში მეტი წარმატების მისაღწევად. მთავრობა არის დღეს ორპარტიული, როდესაც რესპუბლიკელები მინისტრები არიან წარმოდგენილი მთავრობაში და ჩვენი კოალიცია დღეს უკვე არის მზად. გამოვლილი მიღებული გამოცდილებით ჩვენ ვართ დღეს მზად, ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვისაუბროთ კოალიციურ შეთანხმებაზე და ასე მოვემზადოთ ერთიანი ძალებით, ერთიანი ხედვით 2016-ისთვის. ჩვენ გვინდა ერთიანი გეგმა, თემები, რომლებზეც შეთანხმდება კოალიცია, თემები და მოლოდინები რა უნდა იყოს თითოეული პარტიიდან, რომ გვენდოს ამომრჩეველი. ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ასე ამომრჩევლის ნდობა, მათ ზუსტად უნდა იცოდეს, რას აძლევს ხმას, ზუსტად უნდა იცოდეს, ვისი გაძლიერებით სურს ცვლილებების, რეფორმების და კეთილდღეობის მიღწევა დღეს ქვეყანაში. მე დავიბადე და გავიზარდე ერთ პატარა ქალაქში, სადა ქალაქში, ბათუმში. ჩემი ოჯახი არც ძალიან რელიგიური იყო და არც ძალიან ტრადიციული.
мама, რომელიც ძალიან მკაცრი იყო, ყოველთვის მასწავლიდა, მეუბნებოდა, რომ განათლება არის პირველი იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიო და იყო მაგარი ქალი. დედაჩემისგან, დედისგან ყოველთვის მესმოდა, რომ თავისუფლება არის მთავარი ღირებულება იმისთვის, რომ მიაღწიო მიზანს და იყო თავისუფალი ადამიანი. მე გამიმართლა, როდესაც ესეთი ხელშეწყობა, ესეთი მხარდაჭერა მქონდა მშობლებისგან. მათი მხარდაჭერით, მათი ხელშეწყობით, ჩემი უდიდესი სურვილით მივიღე განათლება და გახდი აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი, აჭარის დეპუტატი და იქაც კიდევ ერთხელ გამემართა, როცა რესპუბლიკელებთან ერთად დაიწყე ჩემი პირველი ნაბიჯები პოლიტიკაში. იქ განსაკუთრებული მხარდაჭერა მქონდა გია მასალკინისგან და ირაკლი ჩავლეიშვილისგან. მე არ შემილია არ აღნიშნო ირაკლის მხარდაჭერა, დაგვენახე ირაკლი. ის არა მხოლოდ სიტყვებით და გამხნევებით მაძლევდა იმეც, რომ აუცილებლად უნდა მეაქტიურობდა, უნდა ყოფილიყავი აქტიური, არამედ თავისი ქმედებებითაც მხარს მიჭერდა, რომ თავი მეგრძნო როგორც ახალბედა პოლიტიკოს და იმედი მქონოდა, რომ ჩემს მიზანს მივახცევდი. მე ამას არ გიყვებით, იმიტომ რომ მხოლოდ ჩემ თავზე მოგიყვეთ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ქვეყანაში ისე როგორც გამიმართლა მე, ოჯახის თვალსაზრისით, პარტნიორების თვალსაზრით პოლიტიკოს სივრცეში, საზოგადოებრივ ცხოვრებაში არ უმართლებს ქალების უმრავლესობას ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს თანასწორობა პარტიაში, მაგრამ ეს თანასწორობა არ გახდა იმის მიზეზი, რომ არ დაგვენახა ჩვენ რესპუბლიკელებს ეს პრობლემა მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ დღეს ქალებს აქვთ პრობლემა მიაღწიონ საკუთარ მიზანს საზოგადოებაში არსებული ბარიერების გამო, ოჯახში არსებული ბარიერების გამო, სტერეოტიპების გამო. ჩვენ დავინახეთ ეს პრობლემა, ჩვენ დავინახეთ, რომ პოლიტიკური სივრცე არის მამაკაცებით დომინირებული და ამის მაგალითი და სტატისტიკა ის, რომ დღეს საქართველოს პარლამენტში 150 წევრი და მხოლოდ 17 ქალია. დღეს საქართველოს მასშტაბით მხოლოდ ერთი თავმჯდომარე ყავს საკრებულოს ქალი, რომელიც დღეს ჩვენ ყრილობაზე გვესწრება, ეს არის რესპუბლიკელი ინგა მაღრაძე, ხარაგაულის საკრებულოს თავმჯდომარე. ამ ყველაფერზე ბევრი გვისაუბრია რესპუბლიკელებს. ქალებს იმდენად არ სჭირდებათ მეტი ქალი პოლიტიკაში, რამდენადაც პოლიტიკას სჭირდება მეტი ქალი. ქალის ჩართულობა ეს ჩვენი პოლიტიკური მდივანის სიტყვებია გენდერულ კონფერენციაზე. მე ვარ ამაყი და მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენთან, თქვენთან ერთად ეროვნული კომიტეტის თითოეულ წევრს, ვინც გადაწყვეტილებაში მიიღო მონაწილეობა, მსჯელობაში მიიღო მონაწილეობა და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი პარტია ვართ ასეთი პარტიული გადაწყვეტილებით, რომ ხარი დაუჭიროთ დროებით ზომას კვოტირებას იმისათვის, რომ გავაძლიეროთ ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში. რესპუბლიკური პარტია მზად არის შიდა პარტიული თანასწორობა გადავიტანოთ სახელისუფლებო თანასწორობაში. მე ამ პარტიის წევრი გახდი 2005 წელს. მაშინ თავმჯდომარე იყო დათო ბერძენიშვილი, მე მისი ხელმოწერით მაქვს მანდატი. ჩემი პირველი ყრილობა როგორც რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო 2005 წლის 27 ივნისს, როდესაც დავით უსუფაშვილი ავერჩიეთ თავმჯდომარედ. მე კარგად მახსოვს დათო ბერძენიშვილის საანგარიშო სიტყვა, ესე როგორც მე ეხლა წარდგები თქვენს წინაშე. მაშინ მან თქვა, რომ ის იყო ამაყი, რომ პარტიას შემოუერთდა თინა ხიდაშელი და ხათუნა სამნიძე. მე დღეს ვარ ამაყი და ეს არის ჩემი ორწლიანი ანგარიშის ძლიერი და მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ ჩვენ პარტიაში შემოგვიერთდა ორი პროფესიონალი, პრინციპული, სრულად რესპუბლიკელების ღირებულების მატარებელი, ორი რესპუბლიკელი, თამარ კორძაია და თამარ ხიდაშელი. მოგესალმებით თქვენს და მადლობას მიხდი. მე ვარ ამაყი, რომ ჩემი თავმჯდომარეობის პერიოდში, ჩემი თავმჯდომარეობის დროს ესეთი ორი ადამიანი შემოვერთა პარტიას. და ბოლოს, ჩვენი რესპუბლიკელების სამივე თაობა, გეუბნებით ყველას, მიუხედავთ იმისა, საიდან ხართ, სად ცხოვრობთ, რის იგწამთ, რა იდეოლოგია გაქვთ, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს რესპუბლიკელები, რომ იცხოვროთ თანასწორუფლებიანად სამართლიან საზოგადოებაში და ვიბრძოლებთ დაუღალავად იმ ღირებულებებისთვის, რისთვისაც შეიქმნა ეს პარტია. იმიტომ რომ, და მინდა დავამთავრო ბატონი ივლიარე ხაინდრავას სიტყვებით, რადგან ამ ქვეყნის მოქალაქეები მიუხედავად ყველაფრისა, მივიწევთ იმ სივრცეში, რომელთანაც გვაერთიანებს მთავარი თავისუფლების სიყვარული. დიდი მადლობა.